Ciaturis municipalitetis gamgeblobis candidatma Rostom Tsartsidem წინასაარჩევნო შეხვედრა ნაგუთის დასახლებაში გამართა. Tsartsidze ადგილობრივ არჩევნებში კენჭს არასაპარლამენტო ოპოზიციის სახელით იყრის. Ბიუჯეტი უნდა გახდეს არა 6 მილიონი და 7 მილიონი, ბიუჯეტი უნდა გახდეს 25 მილიონი. Როცა 25 მილიონი გახდება ბიუჯეტი, ბიუჯეტი როცა გახდება ასეთი სოლიდური, შეგიძლია სამოწყობოს გააკეთო. Ექიმიც გეყოლოს, დახმარებას გასცე და ყველაფერი ნორმაში ჩადგეს. Არასაპარლამენტო ოპოზიციის ჭიათურის მუნიციპალიტეტის გამგებლობის კანდიდატმა ნაგუთის დასახლებაში მაცხოვრებლებს საკუთარი საარჩევნო პროგრამა გააცნო. Ადგილობრივებს არსებული პრობლემების მოგვარებაზე ესაუბრა. Tsartsidze ამომრჩევლებს გამარჯვების შემთხვევაში ჭიათურის ბიუჯეტის 25 მილიონამდე გაზრდას და წყლის პრობლემის მოგვარებას დაპირდა. Ესე გამარჯვების შემთხვევაში ამორჩეულს მომპირდები რომ ბიუჯეტი აუცილებლად გაიზრდება, ბიუჯეტის გაზრდას მოყვება იმ პრობლემების გადაჭრა, რაც ჭიათურას აწუხებს და განსაკუთრებით ჭიათურას. Ნაგუც, ესე იგი, ნაგუცში ახლა ძირითადი პრობლემა არის წყალი, ტრანსპორტი არის, ძვირი, სახურავები, საერთოდ ყველა სახს, რა ქვია, ჩამოდის. Da, ეს ეგ ამ პრობლემების გადაჭრას აუცილებლად გადაჭრება ჩვენ გვაქვს ის პროგრამა წლის ქალაქის მხრიდან 24 საათის მომარაგებისა და ამას შემდეგ გამოვაჩენთ არაფერი ძალიან ძვირი არ ჟდება რაღაც ესე იგი შემკრებს უნდა აშენება და ეს ბიუჯეტის გაზდა აუცილებლად უნდა მოხდეს ჭიათურ მარგანეცის ხარჯზე. Მე ყოველთვის ვგარ ვარ ხალხის გვერდით არა ბობოლების გვერდით რომლებიც ძალიან მომრავლდნენ ამ ქალაქში და იმათ გვერდში არ ზარდავდნენ. Საარჩევნო პროგრამის მოსმენის შემდეგ ნაგუთის დასახლების მაცხოვრებლები გამგებლობის კანდიდატს მათ დასახლებაში არსებულ პრობლემებზე საუბრნენ. Ბძანდა ბატონი როსტომი Tsartsidze, რომელიც რო ეს პიროვნება არის ჭიათურის კვიდრის შვილი, რომელსაც ძალიან ვაფასებთ პიროვნებას ნამდვილად იბრძოდა თავიდან ბოლომდე რო ჭიათურას შველებოდა რამე შვილო, მაგრამ დღემდე ვიხედებით რომ უარის იმ მდგომარეობაში ვართ. Წყალი ჩვენთვის არ არის, არის მოწამლული წყალი. ქონა ბატონ როსტომთან ვსაუბრეთ ქუჩების გალამაზებაზე, დასუფთავებაზე, კერძოდ სახურავების შეკეთებაზე, ბევრი იყო მოსული, ბევრს შევხდით. Მე ძალიან მოგობრი ვარ ბატონ როსტომის და რომაც ჯერავს წამს რომ ის ჭიათურებს და ჭიათურის ხალხს ხალხ პადვისებს რაც შეიძლება ყველაფერს გააკეთებს. Შეგახსენებთ რომ ჭიათურის მუნიციპალიტეტის გამგებლის პოსტის დასაკავებლად 6 კანდიდატი იბრძვის.